დღეს არის ამ სიმღერის პრეზენტაცია და მინდა რომ აი ეს სიმღერა გაჟღერდეს დღეს აი ლამაზ ოჯახში, ამ ლამაზ კაცთან, ამ ლამაზ საყვარელ პიროვნებასთან. აი ხარეთ, გამრავლეთ ქერო დღეს მო კატიანა, მოდი შოპერ მეტყვი. Бивши юзара абсолютно, моя фраза. Сейчас будеба Димнас Караишвилис лексе зацерили симфера. Мере на мере это что-то наукота надо.